Scuzați-mă, de bare, colo, mi-a dat pișoblis, mi-a zis, nevi, sahalobis, a zis, ne-am scoarit, e ca nu zic, David Nicolaș, uite, a fost, nu-i gata, ce-mi spui, vrei să mă ridic, am șutat. L-am și dobit. Da, e gata, e Sandri, am atât. Marlu, pastor, nu-i spui, gheot, sau trei, unde îl tres, mă gurt cu e tau și arunișne, mi se alma bizros, ori cam orice ulț mi-a dat să ne bazu, ca dat sa creștinul, ce-i smagram, ușor, ce-i nevi, mi-a spus, Andrei, pe volt de guri, tau și stau, pe volt moțul de guri, moțul culi. Romelmat șemuitan, i kada ga pirlovat kristianobo da ramde germe da shemdgom vaqtan gorkasale didi mepe, rogorc strategii, rogorc monarkii da aseve adamiani romelsat ukavshirdeba chveni eklisvi zalyan didi khelshetsqoba da tarmateba. Modi davitsqot Andrea Polzodebulits, albot qvela micis, qvel shemtqovshi dghesasstavoli, magram saqiroa kholme chven tavshi evaxsenot, vizeimobt, rato vzeimobt da rato vaxsenebt samtsmindanis. Shegvetsio Sandria, Polzodebulis meoxeba da lotsva, ratkmonda gansakutsrebuli წმინდანი არის ქართველი ერისთვის, თითოეული ქრისტიანისთვის, რომლებიც ცხოვრობს საქართველოში, ამ რეგიონში, რადგანაც პირველი ქრისტიანული სწავლება, სახარების გადაგება, სიყვარული, მშვიდობა, მიტევება, რაც უკავშირდება ქრისტეს მოსვლას, წმინდა მოძღვრების გავრცელება, სწორედ ანდრია პირველწოდებულის მიერ იქნა გადაგებული საქართველოში. Და ძალიან სასიხარულო არის, რომ წელიწადში ორჯერ არის ჩვენს ეკლესიაში მისი ხსენება. Ნუ დღევანდელი დღე ეს არის დღე, როცა ყველა მართლმადებელი ეკლესია იხსენიებს ანდრია მოციქულის მოციქულს. Დღეს არის მისი აღსრულების, მისი ჯვარცმის დღე, როგორც ეს მოხდა თითქმის ყველა მოციქულის შემთხვევაში, სიკვდილით მოწამეობით დაამთავრეს მწირი ცხოვრება. Ხოლო 12 მაისი, რომელიც არის ოფიციალური დასვენების დღე, გამოცხადებული სახელმწიფოსა და ეკლესიის შეთანხმებით, ის არის კონკრეტულად ჩვენი ეკლესიის დღესასწაული, რადგანაც ჩვენთან შემოსვლის საქართველოში შემოსვლის დღეს აღნიშნავს მინდა ეკლესია ანდრია მოციქულისას. Და ამ ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ და ვაკვირდებით იმას, რომ ძალიან ბევრი ტაძარი აშენდა ანდრია პირველწოდებულის სახელზე. მოდიან პატარა ბავშვები, ისინი ინათლებიან, ეზიარებიან და ალბათ ისე როგორც არასდროს დღეს ძალიან პოპულარული და აქტუალური წმინდანი გახდა ანდრია პირველწოდებული. Რადგანაც ჩვენ ყველამ დავინახეთ, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ქრისტიანობას, რამხელა მნიშვნელობა აქვს მშვიდობას, სიყვარულს, მიტევებას, ჩვენ ძალიან მძიმე შედეგები ვიწუნიეთ უღმერთობის წინა საუკუნეებში და უკვე დადგა ჟამი იმისა, რომ ჩვენ ყველამ ჭეშმარიტებას თვალები გაუსწოროთ და როგორც პირველ თავის მას უქადაგა პეტრეს და ანდრია მიიყვანა პეტრეს მოციქულთა თავი ქრისტესთან და გვიქადაგა ჩვენ, როგორც მის ტროპარში წერი ანდრიას ტროპარში, დღესაც ყველას გვიღაღადებს მოვედით, გვიპოვნიეს სასურველი, გვიპოვნიეს ჭეშმარიტება. ეს არის ჩვენი მთავარი მისია, რომ ჭეშმარიტება მოვიცდიოთ, ჭეშმარიტება შევიმეცნოთ და ამის განსაკუთრებულ მაგალითს გვაძლევს სწორედ ანდრია მოციქული. Თავდაპირველად ეს იყო იოანე ნათლისმცემლის მოწაფე, იოანე ღვთისმეტყველთან ერთად, ეს ყველაფერი დაფიქსირებული არის იოანეს სახარებაში. Განსაკუთრებული ერთობა ჰქონდათ ანდრია მოციქულს და იოანე ღვთისმეტყველს. Ისინი თითქმის ერთ გზას გადიან და როდესაც ხელი გაიშვირა ქრისტესკენ და დაამოწმა იესო ქრისტესზე იოანე ნათლისმცემელმა, რომ ის იყო კაცობრიობის მხსნელის იყო მეუფე, რომელიც ყველას მონათლავდა სულიწმინდით. Აი ამ პერიოდიდან მოყოლებული უკვე ანდრია და იოანე ხდებიან მაცხოვრის მოწაფეები და როგორც ეს მისი სახელი არის პირველწოდებული, სწორედ ის შედგა პირველად მოციქულთა შორის იმ დროინდელ საზოგადოებაში. ქრისტემ 12 საუკეთესო ამოარჩია და აქედან პირველი ანდრია იყო და რა თქმა უნდა ამ პირველობაში ირდება შესაბამისი დატევნა, როგორც მაგალითად ეს მოხდა ღვთისმშობლის შემთხვევაში, ის გახდა უფლის დედა და მხოლოდ მხოლოდ თავდაბლობით მოახერხა მან ამ დიდი მადლის შენარჩუნება. Და საერთოდ ეს ხდება ხოლმე ძალიან ხშირად, ადამიანი ღებულობს მადლს, ამას ძალიან დიდი ღვაწლი შეირდება, მაგრამ დროის მოკლე მონაკვეთში ხდება სამწუხაროდ ამ მადლის დაკარგვა. Და ანდრია პირველწოდებულზე ჩვენ არ გვახსენდება არცერთი სახარებისეული ეპიზოდი, როცა მას ესე რაღაც განსაკუთრებულად ამხელდეს უფალი. ჩვენ ყავს ისეთი დიდი მოციქულები, როგორიც არის პეტრე მოციქული, რომელმაც სამგზის უარყო და მთელი პედაგოგიკა არის პეტრესა და ქრისტეს შორის. ეს ფიცხელი ბუნება ადამიანის ამპარტავნება, ნუ რაღაც ამბიცია, ესე შეიძლება ითქვას კიდევაც, ძალიან დიდი მადლი არის და ძალიან დიდი სულიერება თქვა, რომ უფალო მე შენთან მოკვდები.
am ascultat la vera herhebs, mă gram tu am tkmas, s-a pus la darul de studii, am dat bloba, mașin și izleba, adam ienim, taice, strogor, psanips, ține star metoli, un job este a didi se maglidan, kadmovartna, vitre, inisagan, tacema, dar nu Andreas este aroconie, ghive magalita, Jacobi da Ioane, problema cu utres upals, mogoți să hemți pe borom, erti marjuanit, au scris, erti marschenit, ghive Thomas, deci un sau obrotrom, Carcoul s-a dus în Damas, a Jereba, a Gomis, a Udam Sairtot, Capita, a Escola Peri, a Shedare Bitatrum Kvačven, a Andrijec Armošteba, Rogorc Didi Morčeli, Didi Taundabali, Vironeba, Mociculi, Romususe Tavari, o Pacovartan, Opna, a Esmistu Tavari, o da, Jakov Mociculi sa Europs, Ert Gansek Utrebul, Satnoeba, Zeromelicu Kavširdeba, Mosmenas, Ikam Ovelikaci, Mostra pesmen at mzime sitqvat, nu Andrija Mociculi armošteba rogorc ai tida tamtevni ghtvismadlisa, ghtviskadagebebisa da rodesats upalma sabolot moutsoda ukve Mociculebs da nu gansakutrebit Andrijas da moutsoda mas rom daetevebina qovlive mitsieri, daetevebina bade, tavisi mshobliuri sakhli, sebede Utra mas sitqvebi, romelic kitkhulobda sakharebas da uesmeseshvili sitqvebi, sakutar tavs armovidgen chven Andrijas badeshi monadirebulat. Amieritgan gaxtebis shen adamianta monadire, Andrija iqo metevze, tavis masdan Petrestan ertad, ratkma unda garkveuli adaptireba ukve mashi momxtari iqo, rom is Kriste shedgomoda, Andrija mitsoda rom Kriste iqo ghmerti, Kriste iqo ceshmariteba, magram saqiro iqo sabolot archevanis gaketeba. Da, Andrija Maces Garčevani gaaketa, man qoveliwe mitsieri da uteva da is sheudga Kristes. Sakharebashi Andrija khshirad ar ixsenieba, magram rtsa ixsenieba is rogorc gansakutrebuli Mociculi ze tsarmochteba. Ioane Sakharebashi aris erti epizodi, rodesats tsarmartebi chamovlen khalaki Yerusalemshi rom sitsmindebs aqonisen. Ik tavdopirlot midian Filipe Mocicultan da ese etqian mas rom gnebavs Iesos khilua. Tek ese tu gvinda chven Iesos Kristes danakhva autslobat Mociculebi unda qavdnen damkhmaret meokhat da Filipe midis Andrija pirlotsodebultan da Andrija midis ukve Kristestan da amtsnebs upals rom armartebi chamovidnen romultats nebo chveni khilua da Upali itquis sitqvebs rom ats dadga jami ze katsis kandidebis da simbolurat sakutar tavs adarebs martsvals romelis tu ar chaites da mitseshi da ar mokta ise mraval naqobs ver gamoiqebs da sore dai amis shemgom iqeba ukve eklesiis kandideba da adamenis adamenru mteli sisavsis da bunebis kandideba da chven pirtapir qvas Andrija pirlotsodebuli mastan shvamavali ar gvirdeba როგორც წარმართებს დაჭირდათ მაგალითად ფილიპე მოციქული ანდრიასთან საშუალოდ, მაგრამ ეს ყველაფერი იყო იმისთვის, რომ ისინი უფალთან მესულიყვნენ და ესე ძალიან სასიხარულო არის, რომ დღეს ტაძრებში ღვთისმსახურება აღევლინება მრავალი ადამიანი ზიარება და ჩვენ გვაქვს ამისი საშუალება, დაგვიდგა ამისი ჟამი და მართებს ძალიან დიდი მადლიერება. Andrija პირველწოდებული აგრეთვე ხდება ჩვენ იმ ეპიზოდში, როდესაც უფალი იწყებს სამყაროს აღსასრულის შესახებ საუბარს, რომ დადგება მეორე მოსვლის ჟამი. Იქ ოთხი გამორჩეული მოციქული, პეტრე, ანდრია, იგივე იაკობი და იოანე მიდიან უფალთან და ეტყვიან, როგორ მოხდება ეს, რა სიტუაციაში იქნება ეს და აქაც განსაკუთრებულად წარმოშდება ანდრიას სულიერი მაძიებლობა ანდრია მოციქულის. Როდესაც დადგა ჟამი სულიწმიდის გარდამოსვლის, რაც არის აგრეთვე ეკლესიის დაფუძნების დღე, უკვე უნდა აღსრულებულიყო ყველას მიმართ წმინდა მოძღვრების გადაცემა, მოციქულებმა წილიყარეს, თუ ვინ რომ ქვეყანაში წავიდოდა საქადაგებლად, ვისაც მიეცა კონკრეტული ენაზე მეტყოლების ნიჭი, ქვეყანაში წავიდოდა აუცილებლად სასაუბროდ და აქედან გამომდინარე იყო მათი წელიწყრაც, ღვთის განგებით და ღვთისნებით და მოხდა სასწაული, ანუ ღვთისმშობელს ხვდა ჩვენი ქვეყანა წილად, რომ ღვთისმშობელი ღვთისმშობელი უნდა წამოსულიყო ჩვენთან საქადაგებლად, მაგრამ მოწამლული იყო მისი მიწერი მსხოვრების უკვე დატოვების ჟამი და ღვთისმშობელმა, როგორც დიდად ნიჭიერი და ერთგული და თავმდაბალი მოციქული ანდრია გამოარჩია. ძალიან კარგად იცოდა ღვთისმშობელმა, რომ ქართველებს თვითონვე მოგდებს ეს რაღაც ამბიციები, გვაქვს ძალიან დიდი ნიჭი სიყვარულის, თავგანწირვის, მაგრამ
გვჭირდება თავმდაბლობა, გვჭირდება დაბალანსება და სწორედ აი ამ კუთხით იქნა ამორჩეული ანდრია პირველწოდებული და ღვთისმშობელმა ესეთი რამ გააკეთა, აიღო ტილო, დაიდო თავის უბიწო და უხსნელ სახეზე და ღვთისმშობლის სახე გადავიდა ტილოზე, შეიქმნა ერთ-ერთი პირველი ხატი ღვთისმშობლის და რომელიც ამოასვენა ჩვენთან ანდრია მოციქულმა და მის ერთ-ერთ ტროპარში არის მოგვისვენა ჩვენ ხატი ყოვლადწმინდისა და მით მოგვაგზავნა ჩვენ წარმართნით აყვანისემად მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და მართლაც ხატს განსაკუთრებული თვისება აქვს ხატის მეშვეობით მოხდა მრავალი ადამიანის მოქცევა საქართველოში და მთელი საუკუნეების განმავლობაში ჩვენს მორწმუნეებში უკვე გაგრძელდა და განვითარდა ხათათ აყვანისემის დოგმატი მოგეხსენებათ ხო ქვეყნებში ამ კუთხით საკმაოდ დიდი პრობლემები იყო. რამდენჯერმე იმოგზაურა ანდრია პირველწოდებულმა ესეც აღსანიშნავია. რა თქმა უნდა, დედაჭერიდან შემოვიდა, ამიტომ დიდი ზეიმე დედაჭერაშიც 12 მაისს განსაკუთრებით დაარსა პირველი ეკლესია, ეპისკოპოსებს დაცა და შემდგომაც იმოგზაურა არა რამდენჯერმე ესე გადმოგვცემ ჩვენ ხარ. ეს არის და ჩვენთან მეორე მოსვლის დროს სვიმონ კანდანელი და მატათა მოციქულებიც უკვე გადაგებდნენ ჩვენთან. Საერთოდ ეს ხდება ხოლმე რომ იგივე სახარებაში, იგივე მოციქულთა საქმეებში დაფიქსირებული არის მსგავსი რამ, როდესაც ერთი მოციქული მიდის და იქ ვთქვათ ადამიანები გაუხსნიან მოციქულს გულის და გონების კარს, რომ შეიწყნარონ ჭეშმარიტის სიტყვები, ამის შემდგომ ისინი იხმარებენ სხვა დამხმარე მოციქულებს, ან მეგობრებს, რომ უფრო მასშტაბურად იქნეს გადაგებული ქრისტიანობა და სწორედ ამას უკავშირდება ის რომ საქართველოში არაერთი მოციქული, ნუ ახლა ზოგ წყაროში ხუთი წერია, სამი ყველა წყაროში თითქმის და თან არა მხოლოდ ქართულ წყაროებში, არამედ არაქართულ წყაროებშიც, ბერძნულ წყაროებშიც, სომხურ წყაროებშიც და ეს არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ ჩვენ აი ესეთი ისტორია გვაქვს. Da, tu că ჩვენი სხვა წინაპრები, წინაპრები ქრისტიანები, თელცხოვრებას ერავდნენ ქრისტიანობას, ჩვენც რაც ელემენტარული მაინც უნდა გავაკეთოთ, რაც არის ელემენტარული, თქვა, თუნდაც მცირე აღვლენილი ლოცვა, მცირე სიყვარული, მცირე მოწყალება, ღვთისმსახურება და ასე შემდეგ და საუკუნეების განმავლობაში ისე ხდებოდა, რომ თქო უნდა ყველანაირი ბრძოლის შედეგად მოვაღწიეთ ჩვენ დღემდე. იდევნებოდა ჩვენი ეკლესია, ჩვენი ქვეყანა, თითოეული ჩვენთაგანის, ვთქვათ, სამხედველობა და მე-11 საუკუნეში, როდესაც მოღვაწეობდა წმინდა გიორგი მთაწმინდელი და ეჭვის ქვეშ დააყენეს ჩვენი სამოციქულო წარმომავლობა, ის მივიდა ანტიოქიის პატრიარქის წინაშე და მას გადმოაღებინა თაროდან უძველესი წყარო ანდრიას მიმოსვლა, სადაც თქმა უნდა იყო ჩაწერილი ის რომ ანდრია მიქადაგა ჩვენთან და იქვე დაუმოწმებს გიორგი მთაწმინდელი ანტიოქიის პატრიარქს რომ ჩვენთან არის აგრეთვე ორი მოციქულის საფლავი რაც რა თქმა უნდა უეჭველი დადასტურება არის იმის რომ მათ ჩვენთან იქადაგეს კანანელი და მატათა მოციქული და აი ეს არის რა თქმა უნდა დასტური იმისაც რომ პირველივე საუკუნიდან ჩვენი ეკლესია იყო ავტოკეფალური სამოციქულო რადგანაც მოციქულის მოციქულების დაფუძნებული არის ჩვენი ეკლესია და რა თქმა უნდა ძალიან სასიხარულო არის რომ დღეს ყველა მართმედებელი ეკლესია აღიარებს ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიას და კარგი დამახსენეთ იმიტომ რომ ჩვენ ხა შეჩუოლი ვარ ჩვენი ყური საქართველოს სამოციქულო ეკლესია და ბევრმა შეიძლება არ იცის რომ სამოციქულოებრივ ეს ბევრ ეკლესიას არ აქვს ოფლიოში ჩვენ ვდით ქვეყნებს რომ მოციქულის მიერ დაარსებული ეკლესია იყოს და თან თქვით რომ რამდენჯერმე იმოგზაურეს არაერთმა მოციქულმა შემდგომ ეს განსაკუთრებული პატივიცაა და პასუხისგებლობა. იახ, აი პატივიც და პასუხისმგებლობაც არ შეიძლება აი ამ ორის ერთმანეთისგან გაყოფა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობას თუ მოვიდეთ თავიდან, უბრალოდ ვიქნებით გაგვაამპარტავნებს ეს მხოლოდ და მხოლოდ. იმიტომ რომ არიან ახლა დღეს ესეთი სამრევლოები, ესეთი ეკლესიები, რომლებიც საკუთრივ მოციქულის მიერ ესე პირდაპირი ხელით არ არიან, თქვათ, დაფუძნებულები და იგივე თქვათ მოციქულთა სწორები ჩაერთნენ საქმეში შემდგომ საუკუნეებში. Ну, შეიძლება ეს არაფერს არ წვლიდეს, მაგრამ როდესაც ისტორიულ წარმომავლობაზე არის საუბარი, ეს აუცილებლად უნდა ითქვას. შეგვეციოს მინდა ანდრია პირველწოდებული და როგორც მაშინ, ესე იგი, იყო ეს მხურვალე, გადაგებელი და მებრძოლი იმისა, რომ მეტი და მეტი ადამიანი ყოფილიყო ქრისტეს სიყვარულის და ქრისტეს სწმენის მიღები, ასევე გრძელდება დღესაც. თავი არის უბრალოდ ჩვენი ელემენტარულად აი ეს სულიერი დაკავშირება, ხსენება მისის სახელის და დაჯერება იმისა, რომ მას ნამდვილად აქვს
ძალიან დიდი მეოხება და აგრეთვე ეს ახსასრულზეც უნდა ითქვას, ქალაქ პატრაში მოუწია თავისი ბოლო გადაგების და ბოლო დღეების გატარება ანდრია პირველწოდებულს. Იმდენად დიდი ავტორიტეტი მოიპოვა მან ყველა თავის მსმენელებში, რომ თვითონ უფთო ადამიანებს კი ხშირად ფარხმას ყრიდნენ, ის გამოირჩეოდა ანდრია თავისი დიდი თავდაბლობით, რითაც ახერხებდა ამ პარტაუნობის განქარვებას და დამარცხებას, სიბოროტე სიბოროტე ვერასდროს ვერ განდევნის. Da, როდესაც ის ჯვარზე გააკრეს, ცნობილი არის საერთოდ განსაკუთრებული ეს ჯვარი, იქსისებური ჯვარი, რომელზეც ანდრია გაეკრა და გადაწყდა, რომ ჯვარზე ჩამოხსნიდნენ მას და მისცემდნენ თავისუფლებას, ის თავად შეევედრა უფალიესო ქრისტეს, რომ ღირსი გაეხა და ჯვარზე აღსრულების. Ეს არის ყველა ქრისტიანის დიდი ნატურა, ძიება ქრისტესთვის სიკვდილისა და მრავალწმინდანს ამის საშუალება არ მიეცა. Სწორი ამბზანეთ, ეხლა ძიება ქრისტეს სიკვდილისა და დღეს ასევე იხსენება დიდი მეფე ვახტანგ გორგასალი, დიდი ესე უწოდეს ხალხმა და მემატიანემ და სრო არ იცოდეს ადამიანმა ვინ იყო და რა გააკეთა, როცა მის ანდერც მოვისმენთ, ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილს, თითქოს ყველაფერი ხდება ცხადი და ვახტანგ გორგასალმა მიუძღვნა სიცოცხლე ამას, რა თქმა უნდა. Da, რის გამოც ის როგორც დიდი მეფე, და ასევე მის დიდი დამსახურების წინაშე საქართველოს ეკლესიისადმი ის წმინდანად არის შერაცხული. თქვათ კიდევ ერთხელ ვახტანგ მეფეზე, დიდ მეფეზე, რომელიც დღეს უიხსენიება. Იახ, ისე გარკვეულწილად მაინც ახლა ანდრია პირველწოდებულიდან გამომდინარე ოდნავ მაინც აკლდება, ყურადღება, ესე ლიტურგიკულად ესე მაინც შეიძლება ითქვას ვახტანგ მეფეს თან ესე საკითხავები, და მეც არ გვაქვს მოცემული ლიტურგიკულ საკითხავებში ვახტანგ გორგასლის და ესე შეუძლია ის ეკლესიას იმჟელოს ამ საკითხზე და ყოფილა ხოლმე ესეთი შემთხვევები, თვითონ წინა მძღვარსაც კი აქვს ამის უფლება, უკვე თუ ენებოს რომ გადაიტანოს თქვა რომელიმე წმინდანის ხსენება ამა თუ იმ დღეს, ალბათ მე ვისურვებდი იმას, რომ მეორე ჯერაც აწესებული ხო ვახტანგ გორგასლის ხსენება, რადგანაც ამბლოდ იმსახურებს ეს წმინდანი განსაკუთრებული ყურადღების მიქცევას და აი მთელი მისი მოღვაწეობის შეჯამება ხდება უდენ, აი მოკლე და მთელი აი გულისმიერი სისავსის და მადლის ამოძახილით ეძიებით ქრისტესთვის სიკვდილს და ძალიან ძიმე ვითარება იყო მაშინ შექმნილი საქართველოს, როდესაც ვახტანგ მეფე გამეფდა. 7 წლიდან იწყებს ის უკვე მომზადებას იმისთვის, რომ გახდეს წარმატებული მეფე. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ჯვარი, რომ მეფეც უნდა იყო, იქ მთელიც უნდა იყო, უანაფორო რა თქმა უნდა, უბრალო ადამიანიც უნდა იყო, ყველასთან უნდა შეგეძლოს კომუნიკაცია და ყველა ადამიანის გულის გაღება, იმიტომ რომ მეფე ეს არ არის, რომ დაჭდეს საყდარზე და კაიჭამოს და კაისვას, ყოველთვის ესე იყო და დღესაც ესე არის, პირველი პირობა, ეს ნიშნავს ყოველდღურად ჯვარცმას ერისთვის და ვახტანგ მეფემ ნამდვილად გაიარა ეს გზა და ყველა ბრძოლის წინ ის განსაკუთრებულ ლოცვას აღავლენდა, ერთად ეს არის ყოველი გამარჯვების საზომი და ფორმულა, რომ ჩვენ მთელი ჩვენი ცხოვრება ქრისტეს უნდა შევეტროთ და არასდროს არ უნდა დავიჯეროთ ის, რომ ჩვენ ჩვენი ძალებით რამეს ვაკეთებთ. ხშირად არის ხდებით ხოლმე ჩვენ ესეთ გამონათქვამებს თვითონ ქრისტიანულ სივრცეშიც, რომ რაც შეგიძლია გააკეთე შენ და რაც არ შეგიძლია ღმერთი დაგეხმარება. მაგრამ ამის გასაქარებლად სახარებაში წერია, რომ ჩემს გარეშე არაფერი არ შეგიძლიათ თქვენ. Da, ჩვენ საერთოდ არაფერი არ შეგვიძლია ჩვენი ძალები. ყველაფერს ღმერთი გვაკეთებინებს და ჩვენ რომ ვიტყვით, რომ აი მე შემეძლოდა ეს გავაკეთე, გარკვეულწილად არასწორია ეს, იმიტომ რომ ყველაფერს ღმერთი აკეთებს, ღმერთი თავმდაბალია, ის ესე არ გვიკაკუნებს ჩვენ და არ გვეუბნება, რომ აი მე გაგიკეთე შენ ეს იკეთე, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ეს, ისევ და ესე უფლის სიტყვის სამებ, რომ ყველაფერი ღმერთიდან მოდის და ჩვენს ყოველდღურად მიყოფებით ბრძოლაში, როგორც ბრძანებს ჩვენი პატრიარქი, დიდგორია ჩვენი გულია. Ჩვენ ყოველდღურად ვარ გვაქვს დიდგორიც, ბასიანიც, შამქორიც და ამ ბრძოლაში, როგორც ჩვენი მეფეები იმარჯვებდნენ, ჩვენს გავიმარჯვებთ, თუ ჩვენ ვილოცებთ. ლოცვა შეიძლება იყოს სულ რაღაც რამდენიმე სიტყვიანი, მაგრამ ამ რამდენიმე სიტყვის შედეგად ჩვენ შეიძლება ზეცას ვეზიაროთ, როგორც ესე ამცნებს ეუნება მოსე წინასწარმეტყველს, რომელიც გულით ლოცულობდა, რა გინდა, რას ხმობ ჩემს მომართ და უფლის ყური აუცილებლად მოგწდება ჩვენ. Da, ესე ლოცვით და რწმენით იყვალოდა გზას დიდი წარმატებებისკენ, სულიერი წარმატებებისკენ ვახტანგ გორგასალი. Ჩვენ თქვით მამა დავით, რომ რა თქმა უნდა სამოციქულო ეკლესია ნიშნავდა აკრეფულ ეკლესიას, მაგრამ
ისე ვიყო ამაზე საუბრები და სწორედ დიდ მეფეს უკავშირდება ის რომ ჩვენ ოფიციალურად მოგვენიჭა ავტოკეფალია. ხა ხა მე-11 საუკუნეში ჩვენ ვახსენეთ გიორგი მთაწმინდელი რომელსაც ასევე მოუწია დაცვა რომ აი ჩვენი ეკლესია ავტოკეფალურია 60 კულო და რა თქმა უნდა ვახტანგ გორგასლალიც არის წმინდანი რომელიც აი ამ ამას განამტკიცებს მან დაამყარა კონტაქტები სხვადასხვა მართლმადიდებელ ეკლესიებთან საკუთრებით საბერძნეთთან და იქიდან ასე თქვა მოხდა ეს მეგობრობიდან გამომდინარე ჩამოსვლა ჩვენთან სასულიერო პირების პეტრე მღვდელის და ბერი სამუელის რომლებიც შემდგომში გახდნენ ქართლის კათალიკოსები და აქედან მოყოლებული ანუ კიდე უფრო მეტად დაიხვეწა ეს სულიერი მწყსა ეკლესიასა და სულიერ შვილებს შორის და ესეთი სიტყვა არის წმინდა ეფრემის მიერ გამოთქმული, რომ ეკლესია წარმართების უსრულესისა მიმართა, დღეს ნამდვილად კიდევ უფრო მეტად ახვეწილი არის ეკლესიისა და მრევლის ურთიერთობა იმისთვის, რომ არანაირი დაბრკოლება არ მოხდეს და არანაირი ბარიერი არ იყოს ადამიანისთვის, როცა მას უნდა მადლის მიღება. Ну დღეს არის ყველანაირი საშუალება იმისა, რომ ჩვენ ვეზიაროთ ქრისტეს. Da, nu ai spus nimeni, dar când ai arena mis sau câte s-o magalite bine. Da, când se cutre bine, madliere bara, uite că bota, vachtan gorgasal, scovele gamarce, bis, șemdec. Nu, aha, alinar tuli ar este, aha, impozole, bis, ce am otlat, dar nu, albat, ar fi knebi, ce în competitore, bine, când ai alinar beuri, scaro, da, beuri, zola, da, beuri nuanse, ca și de bavachtan, epismir, da, strule, bul, da, armar tul, zolips, da, am zolip și old, visis, imarce, da, ertert, în cuvașii mă năsesc că zi ai gărom, nu stabilizează condara, că este politicuri da pe respirerea, da, rogor istorie din nobiliaris, mă stilșit condă că am fost cadă, bădat uite un es berzeni sasul europire, bise gone, bise degat, mă să bolot ai gă, mici gezi rom, ert morți mune, cu ei neptan condă, și dobia niurti ertoba, da, atâta neptat copilii gă, ola nerg avșirșin, da. Dacă este obit, este un dulat, samagalito unda i os, mi-am dat rom, ce am făcut rom, si sklem dolaši, sunt un cristian cu arnebiski arien chartulebi, dacă este când se cutrebi, tu vei trebui Andrija Mocikuls, rom, sopel sam și doba mu se sasluta, ce am făcut adit iz aluba, da i se rogur tara zros, când se cutrebi, tu ciri debam și doba, da ne-ți ola nerma umat aguana harom, dacă mă domic argie rot sa șen, tau sit sau da șen, eclesia sit sau da sit, minde sit sau, მაგრამ ეს ამბიციური ომები პირველობისთვის უნდა სამომავლოდ კარგ შედეგს ვერ გამოიღებს და მეჯერავს რომ სამყაროში მშვიდობა ქრისტეს მიერ მშვიდობა დაისადგურებს თორემ მშვიდობას ჩვენ თავის დროზე აგვითქვამს კი ვიცით ის ცუდი პიროვნება ანტიქრისტე რომელიც არა ქრისტეს მადლის არამედ ერთი ამპარტაუნული და ანგარების საფარველის ქვეშ გაერთიანებს წელს კაცობრიობას და რა თქმა უნდა ეს არ იქნება კარგი. დიდი მადლობა მამა დავით შევახსენოთ სმენელს გესაუბრებოდ და ზღვისუბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მიქვაბიშვილი.